მთიანი რეგიონების სტატუსზე და მათი განვითარების პერსპექტივებზე იმშელეს. კანონის მთავარი პრიორიტეტი მთიანი სოფლებიდან მოსახლეობის მიგრაციის შეჩერება და ადგილზე ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. ეკონომიკური აქტივობების წახალისება და საცხოვრებელი პირობების გასაუმჯობესებლად, როგორც საგადასახადო, ისე სოციალური შეღავათების შემოღება განიხილეს. მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონზე მუშაობის პროცესში, როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების წევრები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები არიან ჩართული. კანონპროექტის შეჯერებული ვარიანტის ინიცირება საქართველოს პარლამენტში უახლოეს პერიოდში იგეგმება. ქონდა მორიგი შეხვედრა პარლამენტის წარმომადგენლობასთან და ფინანსთა სამინისტროს მონაწილეობით, მთის კანონთან დაკავშირებით. ფაქტიურად ყველა ძირითადი პრინციპული საკითხები შეთანხმებულია, კარგული დეტალების დაუსვება ხდება. ჩვენ თვლით, რომ კანონპროექტი, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება წარდგენილი საქართველოს პარლამენტში მაღალმთიან რეგიონებთან დაკავშირებით, არსებით შეზრდილებებს შექმნის მთაში სოციალური და ეკონომიკური განვითარებისთვის.